ასე ვაფარაგობთ ჩვენ მოლოდინებზე, თვალი უნდა გაუსროთ ხანდახან სიმართლეს. Მე შემიძლია თამამად თქვა, რომ საქართველოს ხელისუფლების მიერ გეგმით გათვალისწინებული ნაბიჯები არის პროგრესის დამადასტურებელი და გულწრფელად მჯერა და ამის საფუძველი, ობიექტური საფუძველი მაქვს, რომ შემოდგომაზე, როდესაც შეფასება იქნება კომისიის მიერ, ეს შეფასება მოგცემს საშუალებას, რომ 2016-ში უკვე ვიზა ლიბერალიზაცია განხორციელდეს და რეალობად იქცეს.